მოხაროთ პოლიტიკური დევნა ქვეყანაში გრძელდება. Პირდაპირ ვიტყვი, რომ არ მაქვს პოზიტიური მოლოდინი იმ პოლიტიკურად მოტივირებულ საქმეებზე, რომელსაც ახლა ვჯელობდით. Არის ხაზარაძე ჯაფარიძის საქმე, წერილის საქმე, ასევე პარალელურად გვარამიას საქმე მიდის ახლა სასამართლოში. ამიტომ ჩვენ აბსოლუტურად ერთიანი ვართ ოპოზიცია, რომ ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური დევნა, რომელსაც აგრძელებს ქართული ოცნება. ჩვენ ამას დაუპირისპირებთ საერთო სამოქმედო გეგმას, გვექნება ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობა და გვექნება კონკრეტული სამოქმედო გეგმა. სტრატეგია აღმაშენებელი ყოველთვის დაიცავს თითოეული ადამიანის უფლებებს და მით უმეტეს ფიქრობთ, რომ პოლიტიკური დევნა ქვეყანაში უნდა დასრულდეს. მე პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენ ამას უნდა დაუპირისპიროთ საერთო, ასე ვთქვათ, ქმედებები. პირველ რიგში ეს არის ქვეყნის შიგნით, მაგრამ რა თქმა უნდა, უნდა გამოვიყენოთ უკვე საერთაშორისო ასპარეზზე საქმეები და პირდაპირ ვიტყვი, რომ ამ საქმეზე, რაზეც ახლა ჰქონდა ჩვენ მსჯელობა, ხაზარაძე, ჯაფარიძე, წერეთლის საქმეზე, ამაზე არის პირდაპირი საერთაშორისო დასკვნები, რომ ეს არის პოლიტიკურად მოტივირებული საქმე და დარწმუნებული ვარ ძალიან სწრაფად ამ პოლიტიკურ შეფასებასაც გააკეთებს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, უკრაინაში საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეს დაედო სანქციები, რომელიც არის პირველი პრეცედენტი ჩვენს რეგიონში. დარწმუნებული ვარ, თუ ასე გააგრძელებს ქართული ოცნება, მსგავს ნაბიჯებს ექნება ადგილი საქართველოსთან მიმართებაში.